2015 წელს იტალიელ კანიონგისტებთან ერთად გავიარეთ ლეხიდარის კანიონი, რომელიც ნამდვილად უნიკალური არის თავის სილამაზით, თავის ჩანჩქერებით, კასკადოვნით, მოკლე მონაკვეთზე. დღეს მივდივართ ექსპედიციის სპელეო კლუბთან ერთად, კლუბ თეთრულთან ერთად და ნეშნალ გეოგრაფიკის ფოტოგრაფ ბატონ ვიქტორ ლაგუშკინთან ერთად ვემზადებით. ახლა უყურებ პროცესში ვარ გასვლის და იმედი მაქვს, რომ ეს ადგილი გახდება ძალიან საინტერესო, ძალიან მიმზიდველი ყველასთვის, ექსტრემალებისთვის, ფოტოგრაფებისთვის და ადამიანებისთვის, ვისაც უბრალოდ უნდა დასვენება და ასე ვთქვათ რელაქსაცია. გამოვედით სოფელ ძმუისიდან, ეხლა ვიმყოფებით დაახლოებით 1100 მეტრზე ზღვის დონიდან. გავემზადებით უკვე, დავიცემთ აღჭურვილობას, დავიწყებთ დაშვებას და დაახლოებით 600 მეტრი უნდა დავკარგოთ სიმაღლე. გამოვარ ზღვის დონიდან 600-700 მეტრზე. თორე განწყობ. მოდი გამხადე ეს ამათო, მოდი ჩარა, მოდი. ამჟამად ვიმყოფებით თაში, რაჭის საზღვარზე, საიდანაც მდინარე ლეხიდარი იღებს სათავეს, რომელიც შემდეგ უერთდება მდინარე რიონს და ეხლა გვაქვს კანიონი, დაახლოებით 2 კილომეტრი მანძილი გასავლელი კანიონი. თავიდან ბოლომდე კანიონი არავის არ აქვს გავლილი, იმიტომ რომ აქ არის ისეთი ადგილები, არის ჩასასვლელები, სადაც ყველა არის ნაკომარა, არის ისეთი ადგილები თავიდან ბოლომდე, რომელიც არავის არ აქვს გავლილი, იმიტომ რომ ადგილები ისეთებია, სადაც ადამიანს ფეხი ჯერ არ დაუძლევს. ძალიან ექსტრემალური ტური გამოგვივიდა ძმუისის კანიონის გავლით. ძმუისის კანიონი აღმოჩნდა ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი სანახაობა და გასავლელი გზა, რომელიც კლუბ თეთრულს ბოლო პერიოდის განმავლობაში ჰქონდა. Thank you.
პირველი ჩანჩქერი, რომლის სიმაღლეს დაახლოებით 25 მეტრია და დავიწყეთ დაშვება, ბიჭები ჩამოდიან. პირველი ჩანჩქერი შეხვედრის შემდეგ ყველგან გვიწევდა აბსოლუტურად თოკის გამოყენება. ერთი მეორეს მიყვებოდი თოკი, თოკს მიყვებოდა, ჩვენ ერთმანეთს მიყვებოდით. შესაბამისად ეს ყველაფერი იმდენად ექსტრემალური იყო, იმდენად დიდი ემოცია და ადრენალინი მოქონდა. საბოლოო ჯამში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს კანიონი ერთ-ერთი ყველაზე დიდი, ყველაზე მოცულობითი, ყველაზე ტექნიკურად რთული კანიონი, რაც კი ჩვენ გაგვიგზავნა აქამდე. გაუში თოქს ხელი. კიდევ ერთი ძალიან ლამაზი კანიონი გავიარეთ. კანიონი მდებარეობს ტყიბულის რაიონ სოფელ ძმუიში, მდინარე ლეხიდარი. ზღვის დონიდან 1200 მეტრის სიმაღლიდან ვეშვებით 600 მეტრამდე. ძალიან ლამაზია, საკმაოდ რთულია, არ არის ადვილი გასავლელი. კანიონი გამოირჩევა თავისი სილამაზით და სიმწვანით და რაც თავარია არის სხვა კანიონებთან შედარებით, საქართველოში არსებულ კანიონებთან შედარებით უფრო ბევრი ჩანჩქერია. ჩვენ გავიარეთ 7 ჩანჩქერი. საკმაოდ მაღალი და თოკები აუცილებელია, სპეციალური აღჭურვილობა. საქართველოში ძალიან ბევრი კანიონია, განსაკუთრებით დასავლეთ საქართველო გამოირჩევა, იმერეთისა და სამეგრელოს ტერიტორია კანიონების სიმრავლით და სილამაზით. პირველ რიგში კანიონინგის პოპულარიზაცია საჭირო და ბევრმა ხალხმა იაროს, რაც შეიძლება მეტი ტურისტმა და ნახვილმა გაიაროს კანიონები, ეს არის საჭირო. ძალიან ცივი იყო წყალი, ალბათ პერიოდიც, როდესაც შევარჩიეთ სექტემბერი, საკმაოდ ცივი აღმოჩნდა. დიდი ხანი გასტანა კანიონის გავლამ, რეალურად ფოტოების გადაღებამ, ვიდეოების გადაღებამ. კანიონი საკმაოდ განიერი არის თავიდან დასაწყისში, შემდეგ ვიწროვდება მდინარე. არის ბევრი ჩანჩქერი, რომელზედაც თოკის დაშვების გარდა შესაძლებელია წყალში ჩახტომა და ეს ექსტრემი და ეს სიამოვნება გაცილებით, ადრენალინის გრძნობა გაცილებით დიდი არის ამ მომენტში. ძალიან მნიშვნელოვანი არის ასეთი მარშრუტის გაკეთება და შემდგომ, ასე ვთქვათ, პიარი იმისათვის, რომ მოხდეს რაც შეიძლება მეტი ტურისტების მოზიდვა. აქ არის თემები როგორც და საინტერესო თემები როგორც ექსტრემალებისთვის, ისე ჩვეულებრივად და ბუნებაში დასვენების მოყვარულთათვის. ძალიან დიდი პერსპექტივა გააჩნია ამ ადგილს. კარგი იქნება თუ ასეთი ტიპის კანიონების დამუშავება შესწავლა და ასე შემდეგ ტურისტებისათვის, შემდეგ ექსტრემალებისთვის შეთავაზება უფრო მაღალ დონეზე იქნება აყვანილი, უფრო მეტი ადამიანები ჩაერთვებიან, პროფესიონალები ამ საქმეში.
ვის ნახევარია კანიონში შემოვედით დაახლოებით 3 საათზე ის მერე წყარში ვიმყოფებით და გვიწევს აი ესეთ ჩანჩქერების გამოდენილი სართულიანი კასკადის გავლა ძალიან მაგარია Sorry,